ნოემბრის მეორე ტური გაიმართა ეგრეთ წოდებული არჩევნები 22 საარჩევნო ოლქში გაიმართა აქტიურობამ 53.5% შეადგინა. ოფიციალური შედეგები დღეს დღის მეორე ნახევარში გამოცხადდება. 12 მარტს ოკუპირებულ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული სახალხო კრების მეექვსე მოწვევის დეპუტატების არჩევნები გაიმართა. საქართველოს პრეზიდენტის შეფასებით ოკუპირებულ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული არჩევნების ჩატარება წარმოადგენს საოკუპაციო რეჟიმის ლეგიტიმაციის მორიგ მცდელობას, რომელსაც არ გააჩნია იურიდიული ძალა და ვერ ექნება სამართლებრივი შედეგი. Tbilisi დღეს სახელმწიფო ვიზიტით ლატვიის რესპუბლიკის პრეზიდენტი რაიმონდ